ღამის სერენადები ბათუმში გადმოინაცვლებს დღეს საღამოს ღონისძიებაზე მისულ მსმენელს. მუსიკოსები მსოფლიო კინოს ლეგენდის ენიო მორიკონეს შემოქმედებას შესთავაზებენ. მათ წინაშე ნელო სალცა წარსდგება, მასთან ერთად კომპოზიციებს შეასრულებს სოფო ხალვაში. ფესტივალის პროგრამასა და დეტალებზე დღეს პრესკონფერენციაზე ისაუბრეს. ფესტივალი 20 აგვისტოს გაიხსნა და 11 სექტემბრამდე გაგრძელდება. მათ შორის სამ კონცერტს ბათუმი უმასპინძლებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ საღამოს მაყურებელს ფესტივალის ორკესტრთან ერთად ენიო მორიკონეს შემოქმედებას შევთავაზებთ. ასე მივაგებთ პატივს დიდი მაესტროს შემოქმედებას, წარმოვადგენთ მის შესანიშნავ კინომუსიკას. მჯერა რომ მაყურებელს ძალიან მოეწონება. Bellissimo teatro. ყოველთვის არის გამორჩეული ეს ფესტივალი, ყოველთვის აქვს თამასა და წელსაც, რა თქმა უნდა, არ იქნება გამონაკლისი. დღეს იხსნება ფესტივალი და არიან არაჩვეულებრივი მუსიკოსები ჩამოსული, რაც არავინ არ უნდა გამოტოვოს. მე ძალიან მიხარია და მოხარული ვარ, რომ წლევანდელი ფესტივალის მონაწილეც ვარ. შევასრულებ რამოდენიმე სიმღერას. წელს ბათუმს ფესტივალ ღამის სერენადების ფარგლებში პირველად ეწვევა ნელო სალცა, სოლისტი იტალიიდან, რომელიც გახლავთ ენიო მორიკონეს მეგობარი და წლების განმავლობაში ისინი ერთად ქმნიდნენ ნაწარმოებებს. ენიო მორიკონეს საყვირსაც კი ეძახიან ნელო სალცას. მთავარი 18 საათზე ამით დასრულებულია, 20 საათზე ვბრუნდებით.